Shows with ecologium gomareo vista zoga that conferences against a hill, sacket habishes a peritashis to martinet at Ganab job salvers, to shake it hops conferences, monazil and Nino ცხადაძე upasuhebs. Bogasalvit, Calvuton Nino, did my lobus to Robis twist. Calvuton Nino, while in the literary conferences, Mered Ramtvenet diet mobile shows with ecologium gomareo bas, salvers, and Jelobas. Ragorim gomareo, but Trentan interview she expert the Biambobendrum, Dabin Zurebis Machonabel Maralia, there is the retired Mozis Dinare. Comes with the Nagabu Simcireze, Congratu at Rag, et de Baimis to some David Rubis Machuanabelli, Shemcirdes, and then it says Yanua is Machuanabelli. Mogusal, maybe together at Hell, S. Gomareva, Shavis Wismut Gomareva, Martlat, Zalian, Seriozulat, Damapik Rebellia, Storetamitom, S. Katsnobi Rebuliaps, Shavis Guskola, Anastasa to Sartashoviso, Sazugadoebas. Da ამის გამო 1992 წელს ხელი მოეწერა შავის ზღვის დაბინძურებისაგან დაცვის კონვენციას. Ეს სწორედ იმიტომ რომ შავის ზღვა იმდენად იყო დაბინძურებული, რომ უკვე აღარ შეიძლებოდა იმაზე თვალის დახუჭვა, რომ ასეთი სერიოზული დაბინძურება, რასაც ძალიან სერიოზული გავლენა მოახდინა ზღვის ცოცხალ რესურსებზე. Საკმარისია იმის აღნიშნა, რომ 26 სახეობის კომერციული სახეობიდან შავ ზღვაში მხოლოდ 6 დარჩა. Დღესაც ასეთივე მდგომარეობაა. 1994 წელს ეს კონვენცია უკვე რატიფიცირებული იყო და ქვეყნებმა დაიწყეს უკვე ზრუნვა, რეალური ზრუნვა შავი ზღვის მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის. დაბინძურების ძირითადი წყაროები, რასაკვირველია, ეს არის გაუწმენდავი წყლები, რომელიც ჩაედინება როგორც სოფლის მეურნეობიდან, ასევე საწარმოებიდან, ასევე საყოფაცხოვრებო წყლები. Ამჟამად ასე სავალო მდგომარეობა ამ მხრივ, იმიტომ რომ გამწმენდი ნაგებობები ძალიან ცოტა არის, აი ბათუმში დამონტაჟდა, ვიცით, ორი წელია რაც ეს გამწმენდი ნაგებობა მუშაობს, რაც რასაკვირველია მნიშვნელოვნად აუმჯობესებს წყლის ხარისხის მდგომარეობას. Ასევე დაგეგმეთ. Უკაცრიათ, თქვენ აღნიშნეთ, რომ 1994 წელს მოხდა ამ დოკუმენტის რატიფიცირება, მას შემდეგ გავიდა 20 წელი. ამ 20 წლის განმავლობაში თუ კი ნიშნული იგივეა არ შეცვლილა. Როგორ ამ თუ შეიცვალა? Არა, ნიშნული იგივე არ არის, ნიშნული იგივე არ არის, მდგომარეობა გაუმჯობესებას იწყებს, მაგრამ იმდენად დეგრადირებულია შავი ზღვა, რომ ასე უცბად რომ მივახციოთ რაღაც ფანტასტიკურ შედეგებს, ეს ცოტა რთულია და მოითხოვს იმდენივე მრავალ წელიწადს, რამდენი ხანს ბინძურდებოდა შავი ზღვა და მიაღწია ესე დეგრადაციას. I at the სწორედ გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის მიერ დაფინანსდა ძალიან დიდი პროგრამა, შავი ზღვის ეკოსისტემების აღდგენის პროგრამა, რომელიც მიმდინარეობდა 4 წლის განმავლობაში. Მისი შედეგი იყო დაიდო შავი ზღვის სტრატეგიული სამოქმედო გეგმა. Ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი ქვეყნისათვის, ხო, მარტო საქართველოსთვის არ არის, ასეთივე მძიმე მდგომარეობა მთელს რეგიონში, ყველა ქვეყანა კრიტიკული მაჩვენებელი რომ ქვეყანაში თუ არის ესეთი ინფორმაცია. Ძალიან კრიტიკული მაჩვენებელი იყო ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში შავი ზღვის, სადაც ეუთროფიკაცია იყო ძალიან მაღალი. Eutrofikacija ეს არის ნუტრიენტების, საკვები ნივთიერებების ჭარბი რაოდენობით შესვლა ზღვაში და მცენარეების ზრდა, ისე რომ სინათლე ვეღარ აღწევს, ჟანგბადი იხარჯება და ცოცხალი რესურსები ამის შედეგად იხოცება. ამის გამო ასევე აი საერთაშორისო ურთიერთობები გაღრმავდა, უფრო დაუშვათ დუნაის დაცვის კონვენციასთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობა აქვს შავი ზღვის კონვენციას და დუნაის ქვეყნები აცნობიერებენ რა, რომ დუნაი ერთ-ერთი ძირითადი დამაბინძურებელი არის შავი ზღვის, იქ შემუშავდა ასევე პროგრამა და მნიშვნელო სერიოზული შემცირება მოხდა ნუტრიენტების შესვლის შავ ზღვაში. Შეიძლება საქართველოს მასშტაბით დაბინძურების მაჩვენებელს რომელ რეგიონში არის ყველაზე მწვავედ ესე კითხვა? სერიოზული დაბინძურება არის რასაკვირველია ძირითადად პორტებში, განსაკუთრებით ფოთის პორტში, სამრეწველო ზონაში, სამრეწველო ზონებში, დიახ.
ეს იმისათვის რომ იცოდეს ზუსტად რა მდგომარეობა არის შავ ზღვაში, ამისათვის აუცილებელია მონიტორინგის წარმოება. ჩვენ აღნიშნეთ, რომ მონიტორინგის გაუმჯობესება არის დაგეგმილი მომავალ წელს. დაგეგმილი არის საეხლავე, მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, მონიტორინგის გაუმჯობესება, რომელიც ახლა ცნობილი მოვლენების შედეგად 90-იან წლებში დაინგრა რა არამარტო საბჭოთა კავშირი, არამედ მთელი სისტემა მონიტორინგის დაინგრა. და ფაქტიურად აი მახსოვს 90-იანი წლების დასაწყისში და თითქმის ბოლომდე 2001-ჭიც კი თითქმის საერთოდ ვერ ვაწარმოებდით ვერანაირ მონიტორინგს. აი დაიწყო მონიტორინგის გაუმჯობესება ამ რეგიონულ დონეზე და ამჟამად ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ორი წელია მიმდინარეობს შავი ზღვის მონიტორინგის გაუმჯობესების პროექტი, რომელშიც მონაწილეობენ სამი ქვეყანა, სადაც ჩვენ ვართ ჩართულები: რუსეთი, უკრაინა და საქართველო. რუმინეთის, ბულგარეთის და თურქეთისთვის არის სხვა პროგრამა, ასევე რომელიც მონიტორინგის გაუმჯობესებია ორიენტირებული. ძალიან მოკლედ მინდა აფხაზეთის თემაზეც კითხოთ. აფხაზეთის აკვატორიაში თუ ხდება მონიტორინგი, ქართულ ექსპერტებს თუ აქვს იმის საშუალება, რომ შეისწავლონ დაბინძურების მაჩვენებლები და იგივე კონფერენციის მონაწილეთა შორის თუ არიან აფხაზეთიდან წარმომადგენლები? იცით რა, სამწუხაროდ ამ ცნობილი პოლიტიკური მოვლენების შედეგად აფხაზეთი საერთოდ ამოვარდნილი აი ამ კონტექსტიდან. ის არც როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა ვერ მონაწილეობს ამაში, საქართველოს ჩვენ იურისდიქციას ვერ ვახორციელებთ და ამიტომ არანაირ მონაწილეობას აფხაზეთის სამწუხაროდ არ იღებს. არ ვიცით რა მდგომარეობა აფხაზეთის წყლებში. ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს, შეიძლება თვითონ რაღაცას აკეთებენ დამოუკიდებლად. თუმცა ინფორმაციის გაცვლა და საერთო ღონისძიების განხორციელება ვერ ხერხდება და კონფერენციაზეც საერთაშორისო კონვენციების ფარგლებშიც ხომ არ არის რაიმე საერთობლივი ღონისძიებები დაგეგმილი, თუ კონვენციის ფარგლებშიც არაფერი არ? აფხაზეთთან დაკავშირებით არ, აფხაზეთთან მიმართებაში არაფერი არ არის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო, წარმატებულ სესიას გისურვებთ. ვიცით, რომ ხვალინდელი სესია სწორედ თქვენი მოხსენებით უნდა გაიხსნას. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის და მაყურებელს შევახსენებთ, ნინო ცხადაძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, ჩვენ კი გავაგრძობთ საინფორმაციო გამოშვებას.